ცოდვა ყოველთვის იყო, მაგრამ ცოდვა არასოდეს არ იყო აღარული რაღაც ნორმის და საზოგადოებისათვის მისაღებ ფარგლებში და საერთოდ აი ამ ამის წინაშე დავდექი ჩვენ ყველა. რაც წინა გამოსულმა თქვა, აბსოლუტურად ვეთანხმები იმას, რომ დღეს საზოგადოება არ არის. შეიძლება ითქვას, თქვენ ძალიან ერთგვაროვნად უნდეს ვაკეთოთ, რომ ჩვენი ხალხი ახლა უღმერთო არ არისო. უღმერთო არ არის, მაგრამ ეგრესიურიც არ არის ჩვენი ხალხი და საფრთხეოდ არიან მათ შორის ისეთები, რომელიც კიდევაც შორს დგანან საერთოდ იმ ცნობიერებისაგან, რომელსაც ვქვიათ ქრისტიანული ცნობიერება. ჩემისადმი პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიზრუნოთ აი ამ ქრისტიანული ცნობიერების დანერგვაზე მთელ საზოგადოებაში. ადამიანი, რომელიც ვერ არჩევს ცოდვასა და ბოროტებას, იმ ადამიანს რაც არ უნდა უთხრათ, ის ყოველთვის იპოვის თავის გამსამართლებას. ყველაფერს მოიტანს ის თავის გასამართლების გამართლების მიზეზად, მაგრამ თავის გამართლება ჩვენ ვიცით, რომ კიდევ უფრო დიდი ცოდვა არის, ვიდრე ცოდვის ჩადენა. ალბათ პირველ რიგში უნდა იყოს ზრუნვა იმაზე, რომ ჩვენი საზოგადოება გახდეს ჭეშმარიტად საზოგადოება ქრისტიანებთან, ამდენადაც შესაძლებელი. მეორე კიდე, ალბათ ჩვენ თვითონ ეკლესიის წევრებმა, როგორც მინდა წერილი ბრძანებს, ესე წინადე ნათელი თქვენი წინაშე კაცთა, რათა იხილნა საქმე თქვენი კეთილმიუ და ადიდებდნენ მამაცად, თუმცა ზეცათასავე. ასეთი უნდა იყოს ყველა ჩვენთაგანი შინაგანი მდგომარეობა. ძნელია, მაგრამ ალბათ ეს უნდა ჩვენ თავს ვუთხრათ, ჩვენ ვიყოთ იმ სიმაღლეზე, რომელიც ჭირდება ჩვენს ერთ და ჩვენს ქვეყანას. თქვენ მომდესაო, თქვენ წლების მანძილზე იყავით მაგალითი მთელი ჩვენი ერისათვის და დღეს თქვენი სიტყვა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მეტად გასაგონი მთელი ერისთვის. უნდა იყოს მთელი ეკლესიის სიტყვა ასეთივე გასაგონი და მისაღები მთელი ერისათვის. ჩვენ ალბათ ყველას მოგვიწევს თქმა იმისა, თუ რა არის ბოროტება და რა არის სიკეთე, რა არის უზნეობა და რა არის ზნეობა. ალბათ აი ყველაზე უფრო მეტად ჩვენ მოგვიწევს გაერთიანება მთელს ერსაც და უპირველეს ყოვლისა ეკლესიის წევრებს იმაში, რომ თავისი სახელი დავარქვათ უზნეობას და გამოაცხადოთ, რომ ეს უზნეობა, უკვე გამოაცხადეთ, რომ უზნეობა არის მიუღებელი, მაგრამ უნდა გამოაცხადოთ, რომ ეს უზნეობა სრულიად იყოს აღმოფხვრული. ამაში დიდი მხარდაჭერა გააჩნია ეკლესიას მთელი საზოგადოებისა, რომელიც დღეს არის აღშფოთებული, და აღარ თქმა უნდა ეკლესიას არ გააჩნია არანაირი პოლიტიკური ამბიცია, იმიტომ რომ პოლიტიკა ეს მიწიერი სფეროა და ეკლესიის სფერო არის ზეცა, მაგრამ მიწაზე მოქმედ უზნეობას ადამიანი ვერ შეხავს ზეცაში. ანუ ჩვენ ყოველთვის განვაცხადებ ამ იმის შესახებ, რაც ადამიანს ხელს უშლის სულის ცხოვრებისათვის. ეს უნდა იყოს ეს სფერო, რომელსაც ეკლესია იტოვებს უფლებას, რომ ამაზე ილაპარაკოს, ხმამაღლა განაცხადოს და ხალხს მოუწოდოს კიდევაც, რომ უზნეობა იყოს დაგმობილი და ზნეობა არის ის, რითაც ჩვენ უნდა ცხონდეთ. ზნეობის გარეშე ყველასათვის ცნობილი არის, რომ სულის ცხოვრება შეუძლებელია. ვფიქრობ, რომ ამ მოწოდებაში ყველა უნდა გავერთიანდეთ. მოწოდებაში ზნეობისაკენ მთელი ჩვენი ერისა, თქვენის მოწაკუთხევით და თქვენის მამამთავრობით მიმოწოდეს.